კვიდით მოწყობილობას როგორ მუშაობს გალვანური ელემენტი. ჭურჭელში, რომელიც ფორებიანი ტიხარით არის გადატვირთული, ასხია ელექტროლიტი და ჩადებულია ორი ელექტროდი, რომელთაგან ერთი უარყოფითად დაიმუხტება, მეორე დადებითად. ელექტროდები შეერთებულია სადენით. დააკვირდით მეტალთა აქტიურობის მწკრივს, მონახეთ ტყვია. ალბათ შეამჩნევთ, რომ ტყვია მოთავსებულია წყალბადის წინ. გაგახსენებთ, რომ მეტალთა აქტიურობის მწკრივში მეტალთა აქტიურობა მცირდება მარცხნიდან მარჯვნივ. გამოდის, რომ ტყვიის წინ მოთავსებულ ყველა მეტალს შეუძლია გამოაძევოს ტყვია მისი მარილის ხსნარიდან. ერთი მეტალის მეორე ჩანაცვლების რეაქცია შეიძლება ისე ჩავატაროთ, რომ მეორე მეტალი არ შევახოთ პირველი მეტალის მარილის ხსნარს. როგორც ეს განმარტებული იყო გალვანური ელემენტის მოწყობილობაში. მოცემულ სურათზე თქვენ ხედავთ ჭურჭელს, რომელიც ფორებიანი ტიხარის საშუალებით ორ ნაწილადაა გაყოფილი. ერთ ნაწილში მოთავსებულია თუთიის ნიტრატის ხსნარი, მეორეში კი ტყვიის ნიტრატის ხსნარი. ტყვიის ნიტრატის ხსნარში ჩაშვებულია ტყვიის ფირფიტა, ხოლო თუთიის ნიტრატის ხსნარში თუთიის ფირფიტა. მეტალები ერთმანეთთან შეერთებულია სადენით. ასეთ შემთხვევაში ხდება იგივე რეაქცია, რაც თუთიის ჩასვლებისას უშუალო ტყვიის მარილის ხსნარში. მოწყობილობას, რომლის საშუალებითაც ქიმიური ენერგია გარდაიქმნება ელექტრულ ენერგიად, გალვანური ანუ ელექტროქიმიური ელემენტი ეწოდება. მეტალური თუთია პლუს ტყვიის იონები მიიღება თუთიის იონები პლუს მეტალური ტყვია და ამ დროს გამოიყოფა ენერგია. ამ რეაქციის შედეგად გამოყოფილი ენერგია ელექტროენერგიად გადაიქმნება და წრეთში ელექტრული დენი აღიწრება. ელექტროქიმიური ელემენტის შედგენა შესაძლებელია მარილის ხსნარში ჩაშვებული სხვადასხვა ქიმიური აქტიურობის მეტალთა ღეროებისგანაც. მინის ფირფიტაზე ერთმანეთის პარალელურად მოათავსეთ სხვადასხვა მეტალის მარილთა ხსნარები გაჟღენტილი ფილტრის თაღალდის ზოლებით. თითოეულ ზოლზე მოათავსებთ იმ მეტალის ფირფიტა, რომლის ხსნარითაცაა გაჟღენტილი ეს ზოლი. აიღეთ კიდევ ერთი ფირფიტის თაღალდის ზოლი ისეთი სიგრძის, რომ მარილების ხსნარებით გაჟღენტილი ფილტრის თაღალდების ექვსივე ზოლს გადასწუდეს. ეს ზოლიც გაჟღენტით რომელიმე მარილის ხსნარით და მოათავსებთ ფილტრის თაღალდების ზოლებზე. ყოველ მეტალურ წყვილს მიუახლოვეთ ვოლტმეტრის სადენები და დააკვირდით ვოლტმეტრის ჩვენებას. დასკვნა: რაც უფრო მეტია სხვაობა მეტალთა აქტიურობებს შორის, მით მეტ ძაბვას აჩვენებს ვოლტმეტრი. ჩვეულებრივად მეტალსა და მარილის ხსნარს შორის მიმდინარე ჩანაცვლების რეაქციებშიც მით მეტი ენერგია გამოიყოფა სითბოს სახით, რაც უფრო დაცილებულია ეს მეტალები ერთმანეთისგან მეტალთა აქტიურობის წკრივში. მაგალითად, ფერუმს პლუს კუპრუმ ქლორორი მიიღება ფერუმ ქლორორი პლუს კუპრუმი პლუს ქუერთი ენერგია და მეორე რეაქცია ცინკუმს პლუს კუპრუმ ქლორორი მიიღება ცინკუმ ქლორორი პლუს კუპრუმი პლუს ქუორი ენერგია. ამ შემთხვევაში ქუორი ენერგია მეტი იქნება ვიდრე ქუერთი, რადგან თუთია და სპილენძი მეტალთა აქტიურობის წკრივში უფრო დაცილებულია ერთმანეთისაგან ვიდრე რკინა და სპილენძი.